სახელმწიფოს გადატრიალებიდან 29 წლის თავზე კახა კუკავამ პარტია თავისუფალ საქართველოსთან ერთად რუსთავაზე აქცია გამართა. აქციაზე ეროვნული მოძრაობის ვეტერანებიც იმყოფებოდნენ. აქციის მონაწილეების მთავარი მოთხოვნაა, რომ პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას მკვლელობის გამოძიება მოხდეს. არის 29 წელი სახელმწიფო გადატრიალების დღიდან, როდესაც ამ შენობას რაკეტები დაუნიშნეს ხედრიონმა, ტიტოვანის გვარდიამ და სამწუხაროდ ეს დანაშაულები არის დღემდე გამოუძიებელი. ამას მოყვა პრეზიდენტის კვლელობა. ჩვენ ვითხოვთ, გამოძიებული იქნეს ეს საზარელი დანაშაულობები და მეორე ჩვენი მოთხოვნა არის შეწყდეს პოლიტიკის კრიმინალიზაცია. შეწყდეს ხედრიონის და მოძალათეთა ჯგუფების დაბრუნება ქართულ პოლიტიკაში. უბრალოდ რაც მოხდა, იმას უნდა მიცემოდა სამართლიანი და კანონიერი შეფასება, რათა აღარასდროს აღარ გაჩენილიყო იმისი საფრთხე, რომ ძალადობრივი გზით ქვეყანაში კანონიერი ხელისუფლება შეიძლებოდა შეცვლილიყო, ან თუნდაც პროვოცირება და ხელის შეწყობა არ მომხდარიყო სამოქალაქო დაპირისპირებისთვის, მით უმეტეს სამოქალაქო შეერაღებული დაპირებისთვის.